ხელისუფლება ცრუობს სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტს ბაგრატის თემაზე პოლიტიკურ სპეკულაციაში ადანაშაულებს. საგანგებო წერილში ზურაბიშვილი ამბობს, რომ იუნესკოში არსებობს ორი ნუსხა, ერთი მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლების, რომელშიც ბაგრატი გელათთან ერთად არის შესული, და მეორე-საფრთხეში მყოფი მემკვიდრეობის ძეგლთა სია. ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ამტკიცებს, რომ ბაგრატი სწორედ ამ მეორე სიაში გადაჰყავთ. მიზეზი კი არასწორი და შეუთანხმებელი სარესტავრაციო სამუშაოებია. ზურაბიშვილი წერს, რომ მეორე სიიდან ძეგლს ორ შემთხვევაში იღებენ. Პირველი, თუ რესტავრაციის პროცესი გამოსწორებულია, და მეორე, თუ იუნესკო ჩათვლის, რომ შეუქცევადი პროცესების გამო ძეგლის მსოფლიო ღირებულებას ვეღარ გადაარჩენს. ექსმინისტრი ვარაუდობს, რომ სწორედ ეს მეორე გზა ემუქრება ბაგრატის ტაძარს. ნაწყვეტი განცხადებიდან: ხვალინდელ სხდომაზე, რომელიც სანქტ-პეტერბურგშია დაგეგმილი, არ მოხდება ბაგრატის სიის ამოღება სიიდან. არა იმიტომ, რომ იუნესკო უცებ ეთანხმება ხელისუფლების ხედვასა და მოქმედებას. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ იუნესკოსა და საერთაშორისო ინსტანციების კეთილი ნების გამოხატვა, რათა ჩვენი უგუნურების მიუხედავად გელათი არ ჩახყვეს ბაგრატის ბეწ დავიწყებაში. ამიტომ იუნესკო მოითხოვს საქართველოსგან 2013 წლის თებერვლამდე შეიმუშავოს გეგმა, თუ როგორ გაიმიჯნოს გელათი ბაგრატისგან, რათა შეძლო გელათის სიაში დატოვება, თუნდაც ბაგრატის გარიცხვის შემდეგ. ნათქვამია სალომე ზურაბიშვილის საგანგებო წერილში. შეგახსენებთ, რომ ხვალ უნდა გახდეს ცნობილი, დარჩება თუ არა ბაგრატი იუნესკოს სიაში. სანქტ-პეტერბურგში ორგანიზაციის სხდომაა ჩანიშნული.